საქართველოს საპატრიარქო პარიზის ოლიმპიური თამაშების გახსნის ცერემონიასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. დიდად წუხართ საფრანგეთში ოლიმპიადის გახსნის დროს დადგმული გარკვეული სცენების გამო და ვეთანხმებით მსოფლიო საპატრიარქოს განცხადებასა და სხვა მნიშვნელოვან აქცენტებთან ერთად აღნიშნულია შემდეგი. ძალიან სამწუხაროა, რომ პარიზში ჩვენ მოწმენი გავხდით ქრისტიანობისა და წმინდა სახარების შეურაცხყოფელი წარმოდგენებისა, რაც ასევე შეურაცხყოფდა ყველა ცივილიზებულ ადამიანს, რომელიც აღიარებს რწმენის უფლებას და პატივს სცემს რელიგიურ სიმბოლოებს. ჩვენც ჩვენის მხრივ უერთდებით საერთო აღშფოთებასა და გულისტკივილს გამოწვეულს მკრეხელური დადგმებით, რამაც საზეიმო გახსნა ზოგად ადამიანური ღირსების შეურაცხყოფა და ლგბტ იდეოლოგიის პროპაგანდა დაქცია, წერია განცხადებაში. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე ირანის ახალ პრეზიდენტს მასუდ ფეზეშკიანს შეხვდა. მთავრობის მეთაურმა ახლადარჩეულ პრეზიდენტს არჩევნებში გამარჯვება მიულოცა და წარმატებები უსურვა. კობახიძე ირანის ისლამური რესპუბლიკის პრეზიდენტის ინაუგურაციის ცერემონიას დაესწრო, რომელიც მეჯლისში გაიმართა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი თეირანში პირველ ვიცე-პრემიერთან ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრ ლევან დავითაშვილთან ერთად იმყოფებოდა. მე ვესწრებოდი ირანის პრეზიდენტის ინაუგურაციას. ირანი არის ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფო რეგიონში და სწორედ ამის გათვალისწინებით ამ ინაუგურაციას ესწრებოდა რეგიონის უკლებლივ ყველა სახელმწიფო. ამ ინაუგურაციას ესწრებოდა ჯოზეფ ბორელის პირადი წარმომადგენელი, ფეროს გენერალური მდივნის პირადი წარმომადგენელი. ანუ წარმომადგენლობითი იყო შემადგენლობა და გარდა ამისა, რაც შეხება თვითონ რეგიონს, რეგიონი იყო უმაღლეს დონეზე წარმომადგენელი. აქ იყვნენ მათ შორის აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრი იყო, სომხეთის პრემიერ-მინისტრი. პარიზის პარალიმპიურ თამაშებზე გამგზავრებამდე საქართველოს პარალიმპიელების ფიცის დადების ცერემონია გაიმართა, რომელსაც აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. ქართველ პარასპორტსმენებს სიტყვით მიმართეს და წარმატებები უსურვეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ, პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა და თბილისის მერმა კახა კალაძემ. მოგესალმებით ჩვენი პარალიმპიური ნაკრების წევრებს, ჩვენი გუნდის თითოეულ წევრს, მწვრთნელებს, ასევე ჩვენი გუნდის ყველა წარმომადგენელს. ჩვენ ძალიან დიდი პატივია თქვენთან შეხვედრა და დიდი პატივია, რომ დღეს შემიძლია წარმატებები გისურვოთ პარიზის პარალიმპიურ თამაშებზე. თქვენ ძალიან დიდი მისია ხვდა წილად პარიზის პარალიმპიადაზე. თქვენ განასახიერებ ჩვენი ხალხის საუკეთესო თვისებებს და წარმოადგენ ჩვენი ხალხის, ქართული ხალხის გაუტეხელ და დაუმარცხებელ სულს. ეს არის ძალიან დიდი პატივი, რომელიც თქვენი შრომით, თავდაუზოგავი შრომით მოიპოვეთ და თქვენ შეძლეთ შეუძლებელი სპორტული მწვერვალებისკენ მიმავალ გზაზე. თქვენ ისეთი გამოწვევები გადალახეთ, რომელიც შეიძლება ბევრისთვის იყო თავიდან წარმოუდგენელი, თუმცა თქვენი ნიჭიერებით, თქვენი ნებისყოფით ყველა საჩვენეთ, რომ შეუძლებელი არის არაფერია და საბოლოო ჯამში ნებისმიერი შედეგის მიღწევა არის შესაძლებელი. თქვენ შესაბამისად უკვე გამარჯვებული მიდიხართ ამ პარალიმპიურ თამაშებზე, თუმცა ცხადია, ჩვენ პირდება ძალიან დიდი მიღწევები. თქვენგან და დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებული იქნება ეს პარალიმპიური თამაშები ჩვენი აკრებისთვის. მე მინდა თქვენ წარმატებები კიდევ ერთხელ გისურვოთ. რა თქმა უნდა, თითოეული ჩვენგანის მზერა იქნება მიმართული პარიზისკენ და თქვენი ასპარეზობისკენ. ვფენიცით, რომ ხელისუფლება ბევრს აკეთებს იმისათვის, რომ ზოგადად დაეხმაროს ქართულ სპორტს, მათ შორის პარალიმპიურ სახეობებს. 2012 წლამდე სპორტის ორ სახეობაში მხოლოდ სამი სპორტსმენი ყავდა. თანდათანობით ვითარდება პარალიმპიური სახეობები და დღეისათვის პარალიმპიური კომიტეტი 15 სახეობაში მოასპარეზეს 350 სპორტსმენს აერთიანებს. ამის შედეგია ეს, რომ დღეს გვაქვს ასეთი მაჩვენებელი პარიზის თამაშებზე: 6 სახეობაში 14 პარასპორტსმენი იქნება წარმოდგენილი, რაც არის სარეკორდო მაჩვენებელი. სპორტის ხარდაჭერის ერთ-ერთი გამოხატულება იყო ის, რომ ჩვენ გავეცით დაპირება ჩვენ ოლიმპიელებზე პრემიებთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენებათ, ოქროს მედალზე არის დაწესებული მილიონიანი პრემია ჩვენ ოლიმპიელებისთვის. 9 მილიონი არის ვერცხლის მედლის შემთხვევაში და 250,000 ლარი არის დაწესებული ბრინჯაოს მედლის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ზუსტად იდენტური პრემიები იქნება დაწესებული პარალიმპიურ თამაშებზე. დღეს ჩვენ საამაყო ათლეტებს პარიზის პარალიმპიურ თამაშებში მონაწილეობის მისაღებად ვაცილებთ. დღეს ჩვენ განსაკუთრებით აღნიშნავთ მათ შრომის მოყვარეობას, მიზანდასახულობას და გამძლეობას, რომელიც მათ გამოაჩინეს ამ ძალიან პრესტიჟულ და მნიშვნელოვან ღონისძიებაში მონაწილეობის მისაღებად.
პარალიმპიური თამაშები არ არის უბრალო შეჯიბრება, ეს არის შესაძლებლობების, სიძლიერის, სპორტული სულისა და გამარჯვების ჟინის ზეიმი. თითოეულ თქვენგანი არამხოლოდ ჩვენს ქვეყანას წარმოადგენს, არამედ მრავალ ადამიანს, რომლებიც აღთოვანებული არიან თქვენი უნარებითა და სპორტული სიმართლით. თქვენ უმკლავდებით ბარიერებს, ამსხვრევთ სტერეოტიპებს და თქვენი მოტივაციით, შემართებით და მონდომებით ამტკიცებთ, რომ შეუძლებელი არაფერია. მე მინდა მილოცვით დავიწყო, რადგან გუშინ პირველი მედალი მოვიპოვეთ, დათო გრიგალაშვილს მინდა მიულოცო, ნამდვილად საამაყოა. რა თქმა უნდა, სურვილი იყო, რომ ფინალში მას მოეგო, ოქროს მედლით დაბრუნებულიყო, მაგრამ არა უშავს, სპორტში ყველაფერი ხდება. მე მინდა წარმატებები უსურვო ჩვენს პარასპორტსმენებს. აქ უკვე ითქვა, რომ 6 სახეობაში 14 სპორტსმენი წარდგება, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი მიღწევაა. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ ბევრი მიმართულებით მივახცევთ გამარჯვებას. მე ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ზოგადად სპორტის მიმართულებით. ცხადია, ჯერ კიდევ არსებობს გამოწვევები, ჯერ კიდევ არსებობს პრობლემები, თუმცა მინდა ერთი რამ გაგიზიაროთ, დაგვირდეთ, რომ ხელისუფლება ყოველთვის იქნება თქვენს გვერდით, სპორტსმენების გვერდით. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი ინფრასტრუქტურა შეიქმნას, კიდევ უფრო მეტი დარბაზი აშენდეს, კიდევ უფრო მეტი გაკეთდეს იმისთვის, რომ სპორტი იყოს წარმატებული. შემთხვევით არ არის ის წარმატებები, რა ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში მოიპოვეთ სხვადასხვა მიმართულებით და დარწმუნებული ვარ, თქვენც შეძლებთ ქართველი ხალხის, ქართველი გულშემატკივარის გახარებას. ჰამასის პოლიტიკური ლიდერი ისმაილ ჰანიე თეირანში მოკლეს, ამის შესახებ CNN ირანულ სახელმწიფო მედიაზე დაყრდნობით იტყობინება. ტელეარხის ცნობით ჰანიეს დაღუპვის ფაქტი ჰამასმაც დაადასტურა, მათგან განცხადებაში აღნიშნულია, რომ ჰანიე ისრაელის სამხედრო ძალების რეიდის შედეგად მოკლეს. ჰანიე ირანში ქვეყნის ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციაზე იყო ჩასული, თავდასხმას ასევე მისი მცველი ემსხვერპლა ირანის შესაბამი სტრუქტურებში აცხადებენ, რომ მომხდარზე დაწყებულია გამოძიება. შეერთებულმა შტატებმა ერაყზე დარტყმა განახორციელა. ერაყის პოლიციისა და სამედიცინო წყაროების ცნობით, ბაღდადიდან სამხრეთით ერთ-ერთ ბაზაზე დარტყმას ერაყის სახალხო მობილიზაციის ძალების 4 წევრი ემსხვერპლა, კიდევ 4 კი დაშავდა. როგორც როიტერი წერს, აღნიშნულ დაჯგუფებაში შედიან ირანთან დაკავშირებული შეიარაღებული მებრძოლები. შეერთებული შტატების ხელისუფლებაში აცხადებენ, რომ ამერიკამ საჰაერო დარტყმა განახორციელა ბაბილის პროვინციაში. იერიში სამიზნე კი იყვნენ მებრძოლები, რომლებიც დრონების გაშვებას გეგმავდნენ და ამერიკული და კოალიციური ძალებისთვის საფრთხეს ქმნიდნენ. გასულ კვირას რამდენიმე რაკეტა გაუშვეს ერაყში მდებარე აინ ალ-ასადის ავიაბაზის მიმართულებით, სადაც ამერიკის ხელმძღვანელობით კოალიციური ძალებია განთავსებული. ინდოეთში კერალას შტატში მეწყლის შედეგად დაღუპულთა რიცხვმა 150-ს გადააჭარბა, 197 პირი კი დაკარგულად ითვლება, ამის შესახებ ინფორმაციას როიტერი ავრცელებს. კერალას შტატში ეს ყველაზე მასშტაბური ბუნებრივი კატასტროფაა 2018 წლის შემდეგ. ინდოეთის არმიის ცნობით სამხედროებმა 1000 ადამიანის გადარჩენა შეძლეს. ძლიერი წვიმით გამოწვეულმა მეწყერმა რეგიონის მთავარი ხიდი წაიღო, რაც სამძებრო სამაშველო ოპერაციას ართულებს. ხიდის სტიქიის ზონას უახლოეს ქალაქთან აკავშირებდა. სამხედროებს დროებითი ხიდის მშენებლობა დაწყებული აქვთ. ვენესუელაში ჩატარებული არჩევნების შედეგების მოწინააღმდეგეთა აქციებზე ბოლო მონაცემებით 11 ადამიანი დაიღუპა, ამის შესახებ ინფორმაციას ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. საპროტესტო აქციების დროს ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენებასთან დაკავშირებით უფლებადამცველი ორგანიზაციების შეშფოთებას გამოთქვამენ. ვენესუელაში აქციები საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდეგ დაიწყო. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გამარჯვებულად მოქმედი პრეზიდენტი ნიკოლას მადურო გამოაცხადა. მოსახლეობის ნაწილი კი მიიჩნევს, რომ არჩევნებში ოპოზიციურმა კანდიდატმა გაიმარჯვა და არჩევნების შედეგების გაუქმებას ითხოვს.